მოგესალმებით თითოეულ თქვენთაგანს. უღმესი მადლობა იმის, რომ გამოწერილ გაქვთ ჩემი არხი, იმის, რომ ლაიქებთ და კომენტარებთ, ვინც არ იცნობთ, გაგეცნობით, მე ვარ კატო. გეტყვით, რომ როგორც ყოველთვის თვის დასაწყისში აქციები არის ხოლმე და არც ეს თვე იქნება გამონაკლისი. და რა თქმა უნდა, იქნება აქციები, სრულ დიაგნოსტიკა იქნება 50 ლარად, ხოლო ერთი კონკრეტული საკითხი იქნება 30 ლარი. ბევრ ადამიანს ვერ მივიღებ ფიზიკურად დღის განმავლობაში, ისე რომ გაითვალისწინეთ ეს სიტუაციაც და მოკლედ შეგვიძლიათ ჩაეწეროთ წინასწარ. რაც შეეხება დღევანდელ გაშლას, მინდა გავაკეთოთ ესეთი გაშლა, რა საუბრობენ თქვენ ზურგს უკან. საკმაოდ საინტერესო ამბავია ეგ, ვინ რას საუბრობს თქვენ ზურგს უკან, როგორ გხედავენ ადამიანები, როგორ აღიქვამენ თქვენს ცხოვრებას და შევხედოთ, ხო, ნახოთ. ასევე მაქვს ერთი პატარა თხოვნა, თუ რა თქმა უნდა თქვენთვის მისაღები იქნება, გავაკეთე ესეთი გვერდია, კატოგრემი ქვია იმასაც, ოღონდ Facebook-ზე, სადაც სანთლები და აქსესუარების შეძენა შეიძლება, ანუ ესე ვთქვათ, გვერდი, მაღაზია გვერდი, სადაც იქნება საშუალება, რომ თქვენთვის ასურველი სანთლები იქნება, ეს აქსესუარები იქნება თუ სხვა დამუხტული, ესე ვთქვათ, საჭიროების ნივთები შეიძინოთ იქ. და თუ კი მოიწონებთ გვერდს, მადლიერი დაგრჩებით, ძალიან გამახარებთ. მოკლედ, გადავიდეთ გაშლაზე და ვნახოთ. სხვათა შორის უკვე გათენდა 6 საათია. ალბათ დილას ყავაზე დაგხვდებათ და ვნახოთ აბა რა საუბრობენ თქვენზე, რა საინტერესო ინფორმაციას მოგვაწვდიან. ვინ ხართ თქვენ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ვნახოთ, ვინ ხართ თქვენ. ეხლა შეიძლება ითქვას, რომ თქვენ ხართ ადამიანი, რომელმაც ძალიან ბევრჯერ შეიძლება იცით როგორი მომენტია ნახეთ, ძალიან ბევრჯერ შეიძლება არასწორი მიმართულებით გააღეთ თქვენი გულის კარები. ადამიანს, რომელსაც ძალიან დიდი რესურსი შეიძლება ჩაედო ნებისმიერ ურთიერთობაში, ეს მეგობრობასთან მიმართებაში იქნება, პარტნიორულ ურთიერთობაში იქნება, ოჯახის წევრებთან, მაგრამ ცოტა არ იყოს და თქვათ მისი ისე ვთქვათ, ენერგიები და გული დიდად არ შეუსიოთ. ადამიანი, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ ეხლა არის ფაქტიურად მარტო სულ მდგომარეობაში, ისე ტელეფონმა რო არ შეგაწყოს, მარტო სულ მდგომარეობაში და იცით როგორი მომენტია, როდესაც უკვე რაღაცები გავაანალიზეთ, რაღაცები გავიაზრეთ, მაგრამ თითქოს დობის ფაქტორი გაქვთ დაკარგული, ხო? ანუ კი, შეიძლება მეგობრებიც ყავდეთ, რაღაც პარტნიორიც ყავდეთ, ოჯახი, ხო? ანუ ძალიან ისე იყოს, მაგრამ აქ დობის ფაქტორი გაქვთ დაკარგული ურთიერთობებში, ადამიანებთან მიმართებაში, ხო? რაღაცა ესე მოდის ეს ინფორმაცია. ვინ ხართ კიდე თქვენ? სხვათა შორის ძალიან შეიძლება ამ ეტაპზე ის მომენტიც იყოს, როდესაც ადამიანი ნახეთ საკუთარ თავში იხედება, ხო, რაღაც გაანალიზებასაც აკეთებს, ხო, როდესაც გამოცდილებას უკვე სხვა რაკურსით აფასებს, ხო, ვინ ხართ თქვენ? ამ ეტაპზე ესე ვიტყოდი, რომ თქვენთან არის ისეთი მომენტი, რომ ნახეთ, იცით რა არის, ნახეთ რა მომენტია. ამ ეტაპზე კი არა, ზოგადადაც მიუხედავად იმისა, რამდენადაც არ უნდა გქონდეთ ნატკენი, რაღაცნაირად მაინც ვერ ახერხებთ იმას, რომ ადამიანებთან ურთიერთობა გაწყვიტოთ. ვერ უშვებთ თქვენი ცხოვრებიდან ადამიანებს, შეიძლება ხა საბოლოო ჯამში გიწევთ ამ გადაწყვეტილების მიღება და გაშვება, მაგრამ რაღაცნაირად ბოლოს მაინც რჩებიან.
ნახეთ, მაინც რჩებიან რა კუთხით, ფიზიკურად კი არ რჩებიან, არამედ მენტალურად და სულიერად რჩებიან, ხო? ისინი თქვენს გონებაში და სულში რჩებიან, გულში, სადაც მე ალბათ რაღაცა რომ დასჭირდეთ და დაგირეკონ თქვენ, პირველი ალბათ თქვენ გახვალთ მათ დასახმარებლად, რატომღაც ესეთი ინფორმაციაც მოდის. ნახოთ კიდევ ვინ ხართ თქვენ. ადამიანი, რომელიც ყოველთვის ზრუნავს ადამიანებზე. ეს არ არის უბრალოდ ზრუნვა, ეს არის თავის გადადება, შეიძლება ითქვას. ზრუნვასაც აქვს, ხო, თავის ფარგლები, თავისი რაღაცა შეზღუდვები, მაგრამ თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ თავს გადადებს ნებისმიერი ადამიანისთვის, ნებისმიერი სიტუაციისთვის, ხო? არ აქვს მნიშვნელობა კიდევ ერთხელ ვიძახე, ეს პარტნიორი იქნება თუ პირადი ურთიერთობა იქნება თუ მეგობრული სიტუაცია იქნება, თქვენ ხართ მზად. თუნდაც კოლეგებთან, ანუ მზად ხართ თქვენი საჭიროება გადაიტანოთ მეორე ფლანგზე და პირველ ფლანგზე დააყენოთ ნებისმიერი ის ადამიანი, ვინც დახმარება საჭიროებს იმ მომენტში, ხო? ძალიან ესეთი მე ვიტყოდი, რომ რაღაც მომენტში მიმტევებელი ხართ იმაზე მეტად, ვიდრე უნდა იყოთ. შეიძლება ეს მომენტიც არის საერთაშორისო. მიტევება კარგია, მაგრამ ვინ ხართ თქვენ? ამ ეტაპზე ვიტყოდი, რომ თქვენ ცხოვრებაში ნამდვილად 1000 ქარცელს გამოვლილი ადამიანი, რომელიც მაინც რაღაცნაირად, ხო, დგას ფეხზე, ცდილობს გაართვას თავი ყოველდღიურობას, ცდილობს პასუხისმგებლობები, რაც აქვს აღებული ამ ყოველივეს ძალიან ისე მიხედოს, ხო, ეტაპობრივად და დაალაგოს. თქვენ ხართ ადამიანი, რომელმაც არ ვიცი, საკმაოდ ბევრ გამოწვევას გაუძლო. შესაძლებელია ახლა ამ ეტაპზე პირდაპირი და ესეთი მნიშვნელობით პირად ურთიერთობასთან მიმართებაში განსაკუთრებით გქონდეთ რაღაც ესეთი სიტუაციები, როდესაც ფიქრობთ, რომ აღარ ღირს, თქვათ, არავიზე შანსის მიცემა, ან უბრალოდ აღარ ღირს რაღაცა ურთიერთობების დაწყება, ხო? მაგრამ თქვენ ხართ ადამიანი, არ ვიცი, ძალიან ესეთი თბილი ენერგიები მოდის, სხვათა შორის, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ესეთი საკმაოდ საინტერესოდ რთული პერიოდი გაქვთ, რთული ცხოვრება გაქვთ გამოვლილი, მაინც ხართ ადამიანი, რომელიც მზად არის გააღოს ნებისმიერი ადამიანისთვის გულის კარები სიყვარულით, ხო? ანუ ნახეთ, ძალიან დიდი გამოცდილება გაქვთ, ძალიან დიდი ტკივილები გაქვთ გადატანილი. შეიძლება ახლა ფიქრობთ და აანალიზებთ, რომ რაღაცები უნდა შეიცვალოს, მაგრამ მაინც რაღაცა, ნახეთ, შეიძლება ცნობიერში ბევრ რამეს წყვიტავდეთ, ბევრ რამეს აკეთებდეთ, მაგრამ ქვეცნობიერის მდგომარეობას ნამდვილად ვერ ახერხებთ, რომ შეცვალოთ, ხო? ქვეცნობიერი მაინც სადღაც იმ თქვენს გამორჩეულობას ნამდვილად ვერ დაგავიწყებინებთ, ხო? იმიტომ რომ თქვენ ხართ მართლა რაღაცა სიმშვიდის, სიწყნარის, არ ვიცი, შეიძლება ითქვას, რომ თქვენთან ურთიერთობისას ძალიან დიდ სიამოვნებას მიიღებს ადამიანი, იმიტომ რომ თქვენ შეგიძლიათ შეუქმნათ ადამიანს აი ზუსტად ის კომფორტი, ზუსტად ის სიმშვიდე, ზუსტად ის გარემოება, რომელიც ნებისმიერ ადამიანისთვის ძალიან სასიამოვნო, საინტერესო იქნება. შეიძლება ითქვას, რომ ვიცი, საერთოდ ხმამაღლა არ საუბრობთ, რაღაცა ესეთი ენერგიაც მოდის, ხო, ადამიანი, რომელსაც აქვს რაღაც ესეთი მშვიდი ტემბრი საუბრის და არასოდეს არ უწევს ტონს, ხო? როგორი სიტუაციაც არ უნდა იყოს. საინტერესოა. მოდით ნახოთ აბა ახლა. რა საუბრობენ თქვენ ზურგს უკან? რა საუბრობენ?
რას საუბრობენ თქვენ ზურგს უკან? არა ცოტა საინტერესოა ესეთი სიმშვიდით არსებული ადამიანი, რომელიც რა ვიცი, ხო გონიათ შეიძლება ტონს არ უწოდეთ, რატო გონიათ რომ ძალიან ბრაზიანი ხართ, რაღაცნაირად თითქოს უკარება ხართ, თითქოს ადამიანებთან როგორი მომენტია იცით, აი ადამიანებს არ ეხმარებით, თქვათ, ხო? რაღაცა კონფლიქტური სიტუაციებს ქმნით. ადამიანი, რომელიც ნახეთ, რას საუბრობენ თქვენ ზურგს უკან. ეს არის კიდე ერთი მომენტი, როდესაც ხა მართლა მარტო ჩხუბი და მსგავსი სიტუაცია არა. ადამიანი, რომელსაც აქვს თავისი საზღვრები და ზედმეტად არავის არ უშვებს თავის საზღვრებში. ხო, ადამიანს, რომელიც ყოველთვის აკვირდება და ურთიერთობებთან მიმართებაში ძალიან ისეთი ცივი გონებით მოქმედებს, ხო, რაღაცა ეს მომენტი. რა საუბრობენ თქვენ ზურგს უკან? იმას, რომ თქვენ რატომღაც არ ვიცი, რატო ჩანს ეს, როდესაც ესეთი თბილი ხართ და ესეთი კარგი ხართ, მაგრამ აშკარად ადამიანები ფიქრობენ იმას და საუბრობენ იმას, რომ თქვენ არ უშვებთ თქვენს სივრცეში ადამიანებს, ხო? არ უშვებთ თქვენს სივრცეში იმიტომ რომ თქვათ, გაქვთ თქვენი პრინციპები, ხო? ძალიან პრინციპული ხართ, ძალიან ისეთი თავნება ხართ, რომელიც რო იტყვის, იმ სიტყვას არ გადადის, ხო? რაღაც ეს მომენტიც აქვთ ადამიანებს. რა საუბრობენ? ცოტა უცნაურია, აბსოლუტურად რადიკალურად განსხვავებული ადამიანი ხართ და რადიკალურად სხვა რაღაცას საუბრობენ თქვენზე. რა საუბრობენ კიდე? საუბრობენ იმას, რომ თქვენ ხართ, ნახეთ, აი როგორი მომენტია, იცით? მე ესე ვიტყოდი, რომ შეიძლება ეს ის ადამიანები არიან, ვისაც თქვენ არ უშვებთ თქვენ სივრცეში და მათ გონიათ, რომ ძალიან უხეში ხართ, ძალიან ესეთი თავდაჯერებული ხართ, ზედმეტად შეიძლება ითქვას და ძალიან პრინციპული. თუმცა მეორეს მხრივ საუბრობენ ალბათ სხვა ადამიანები, ვინც გიცნობენ უკვე კარგად, რომ ხართ ძალიან ისეთი სტაბილური, სასიამოვნო, მშვიდი, საყრდენი ადამიანი, რომელსაც კი ბატონო შეიძლება ჰქონდეს რაღაცა თავისი პრინციპები, მაგრამ ამ პრინციპების გამო არ არის ისე, რომ თქვენ თქვათ, ადამიანი ვერ გენდოთ, ხო? რა საუბრობენ? ადამიანი, რომელიც 24/7-ზე შეიძლება ითქვას მუშაობს, შრომობს, წვალობს. ნუ აქ შეიძლება იყოს როგორც სამსახურობრივი მდგომარეობა, ასევე საკუთარ თავზე მუშაობა, ხო? როდესაც ადამიანი ყოველდღიურად ცდილობს, რომ გაიზარდოს. რა საუბრობენ თქვენზე? თქვენ ხართ იდუმალებით მოცული ადამიანი, რომელიც არ ამჟღავნებს თავის რეალურ სახეს, ხო? ნახეთ, შეიძლება იდუმალებით მოცულიც, იმიტომ ანუ აქვთ ეს მომენტი, რომ თქვენ არ საუბრობთ თქვენს ფინანსურ რესურსზე, არ საუბრობთ თქვენს პირად ურთიერთობებზე, ხო? ნუ ახლა პარტნიორთან ურთიერთობა, ნუ შეიძლება რაღაც ესე ვარ ურთიერთობაში ან არ ვარ ურთიერთობაში იყოს, მაგრამ იქ რა ხდება და რა არის და როგორ არის, როდის იჭყუბეთ ან როდის იკამათეთ ან რა გააკეთეთ, ამას ნამდვილად ვერავინ ვერ იგებს და ნუ რა თქმა უნდა, თქვენ ხართ იდუმალებით მოცული ადამიანი, ესეთი შეხედულებაც აქვთ, ხო? კიდე რას საუბრობენ თქვენ ზურგს უკან? არ ვიცი, თქვენ ხართ ადამიანი, რომელსაც ძალიან დიდი შანსები ეძლევა ცხოვრებისეულად, ხო? ეს არ არის უბრალოდ ისე მარტივი, ხო? აი თითქოს როგორი რაღაცა, იცით, რომ აი თქვენ უბრალოდ აი ჰაერიდან მოგდით ყველაფერი, ხო? თითქოს არ ბრძოლობთ, მაგრამ ამავდროულად ის მომენტია, როდესაც როდესაც ხო გეუბნებთ, აი ნახეთ, ესეთი მომენტია, რომ თქვენ ყველაფერს აი იმპულსურად აკეთებთ, რაღაც ესე ძალიან ისე კი გაქვთ თქვენი პრინციპები, თქვენი რაღაც მომენტები, მაგრამ ნუ რაღაცა მიყვებით თითქოს აი ესე ნუ რაც იქნება,
და ნუ ყველაფერში გიმართლებთ. რაღაც ესეთი მომენტი მოდის, ხო, რომ თქვენ არ ბრძოლობთ, არ წვალობთ, არ ცდილობთ, არ შრომობთ, რაღაც ეს მომენტიც არის. ნახეთ, ეტყობა აქ როგორ ესე ვთქვათ, თქვენთან რაღაცა იყოფა საზოგადოება ეტყობა. ერთი მხარე საუბრობს იმაზე, რომ ხართ სტაბილური და მშრომელი ადამიანი, მეორე მხარე საუბრობს იმაზე, რომ არაფერს არ აკეთებთ და თქვენ ყველაფერი იდეალურად გააქვთ, ხო? რაღაცა ეს მომენტიც არის. როგორც ჩანს, ძალიან ისეთი თქვენთან მიმართებაში ორად იყოფა აზრები და იმიტომ რომ ნუ ხა ვინც გიცნობთ და ვინც ესე ცოტა შორიდან გიცნობთ, ხო, ალბათ რაღაც ეს მომენტი არის აქ. ეთერ რა საუბრობენ თქვენზე? სულ მოძრაობაში ხართ, სადაც დიხართ ამდენს, რატო დადიხართ ამდენს, რას აკეთებთ ისეც, რომ გჭირდებათ ამდენი გადაადგილება. ნუ არ ვიცი, მე ესე ვიტყოდი, რომ თქვენი ცხოვრებით შეიძლება ძალიანაც ბევრი ადამიანი ინტერესდებოდეს, ხო? რა საუბრობენ, რომ თქვენ ყოველთვის ახერხებთ შეინარჩუნოთ ბალანსი და ახერხებთ დაალაგოთ ყველაფერი სათქვენოდ. რომ თქვენ ხოგემთ ანუ ადამიანები ფიქრობენ იმას, რომ ძალიან გიმართლებთ. ხვდებით, აი ხო არის ადამიანი, რომელიც შრომობს, წვალობს, აკეთებს, ხო რაღაც მომენტში შეიძლება ხედავენ ამასაც, რომ თქვენც რაღაცას აკეთებთ, მაგრამ ეს რაღაცის გაკეთება ეს არ ნიშნავს იმას, რომ თქვენ ნამდვილად იხარჯებით, თქვენ ნამდვილად ბრძოლობთ, თქვენ ნამდვილად რაღაცა ცდილობთ და რაღაცნაირად როიტყვიან თქვენ სიღლებით დღის ბოლოს, ხო? რაღაც ეცით როგორი მომენტია, რომ აი ის რაღაც მომენტში, რასაც აკეთებთ, ეს არაფერია, მინიმალურია, იმიტომ რომ ეს უბრალოდ რაღაც გასართობად გაქვთ თითქოს, ხო? რაღაც ესეთი მომენტი მოდის. თორე დანარჩენი ყველაფერი მოდის ისე, როგორც რაღაცა ძალიან თავისუფლად, ძალიან ესე მარტივად თქვენს ცხოვრებაში, ხო? აი რაღაცა უბრალოდ წახვალთ სადღაც და ნუ მოაგვარებთ ყველაფერს, რაღაც გააკეთებთ ყველაფერს და აბალდებთ ყველაფერს და ისევ აქტიურად შეივსებით ენერგიით, ხო? რაღაცა ეს მომენტი არის. თუმცა რას ფიქრობენ კიდე თქვენ? ხო, ნუ არ ვიცი, მე თქვენ რა გიმართლებთ ესე ძალიან ფიქრობენ იმასაც, რომ და საუბრობენ იმასაც, რომ ძალიან ინტერესიანი ადამიანიც ხართ, შეიძლება ესეც ითქვას. ხო, ადამიანი, როდესაც, ნუ თქვათ რაღაცა ერთი პროფესია არ გაქვთ, გაქვთ 3-4 პროფესია და კიდე თქვათ რაღაცას სწავლობთ და ნუ თუ რაში ანუ რაღაცა კიდევ ახალი გჭირდებათ. კიდევ რაღაცა ესეთი საინტერესო თქვენთვის ინფორმაციები გჭირდებათ. კიდევ რას ფიქრობენ, რას საუბრობენ თქვენზე? იცით რა არის, ნახეთ რას საუბრობენ თქვენზე. ცოტა უცნაური საზოგადოება ყავთ გვერდზე, გარშემო, რა ვიცი, ესე ვიტყვი. საუბრობენ იმას, რომ თქვენ ძალიან ისეთი სიტყვის ძალაც გაქვთ. ნუ ვეტყოდი, რომ ისეთი მაგიც ხართ, რომელსაც ძალიან მარტივად შეუძლია ყველაფრის მართვა, ყველაფრის გაკეთება, ყველაფრის დალაგება. აი როგორ რაღაცა იცით, აი საუბრობენ იმას, რომ ნუ აი თქვენ რო ხა პირობითად დატოვოთ თქვენი სახლი, კარი, სამსახური და უბრალოდ აი წახვიდეთ სადღაც სხვა ქვეყანაში, სხვა ადგილას, აი ყველაფერი დაგხვდებათ იქ, ხო? სახლიც, კარიც, ანუ სამსახურიც, ყველაფერი. მე ესე ვიტყოდი, რომ რაღაც მომენტში შეიძლება აქ არის ის მომენტი, როდესაც ადამიანებს რაღაცნაირად შურთ, ხო? იმიტომ რომ აქ ცოტა ისეთი მომენტიც მოდის. რას ფიქრობენ? იმას, რომ აი თქვენ ნებისმიერ დროს შეგიძლიათ გაღვიძება, განახლება, სიახლეებისკენ წასვლა, რაღაცა ისეთი ქმედებები, რომელიც თქვენთვის არაფერი, როგორი რაღაცა ენერგია მოდის, იცით, რომ აი
თქვენი შრომა, თქვენი წვალება, თქვენი ეს თქვა ღამის გათენება, იქ რაღაცა დაძაბული სიტუაცია, იქ რაღაცა შეიძლება ერთი დღე პურზე და წყალზე გადავიდეთ იქ რაღაც, მაგრამ ანუ არ ვიცი თქვენ რამდენად ესეთია ესე როგორ ახერხებთ ხო ვთქვათ სხვა ადამიანების თვალში იყოთ ისეთი წარმატებული, ბედნიერი, ხო? ანუ ნახეთ, შეიძლება ეს ყველაფერი თქვენს გარშემო ხდება რაღაცა ისეთი არასასიამოვნო, მაგრამ აი ხო გეუბნებით, იმდენად გაქვთ ინფორმაცია დაფარული და დამალული, რომ ადამიანები ფიქრობენ იმას, რომ თქვენ მიუხედავად ყველაფრისა, თქვათ, არავის არ ჯერა, რომ შეიძლება თქვენც გქონდეთ რაღაცა პრობლემა, მოდით ესე ვთქვათ. არავის არ ჯერა, რომ თქვენ შეიძლება რაღაცა დღის ბოლოს დაიღალოთ, თქვენც გკიოდეთ, თქვენც ნერვიულობდეთ, თქვენც რაღაცას განიცდიდეთ, ხო? რაღაცა ცოტა ისეთი მომენტია, რა საუბრობენ? ხო, არ ვიცი, ხო გეუბნებით, სირთულეები, პრობლემები, ყველაფერი შეიძლება ხდებოდეს ამ ადამიანის გარემოცვაში, მაგრამ მას ყველაფერი რიგზე აქვს, მაგრამ მას ყოველთვის აქვს ალტერნატიული შანსი, ანუ რაღაცა სიტუაცია, მდგომარეობა, ну, თქვენ ყოველთვის შეგიძლიათ იყოთ რესურსული, თქვენ ყოველთვის შეგიძლიათ იყოთ წინმავალი, თქვენ ყოველთვის შეგიძლიათ იყოთ ლამაზი, დასვენებული, რა ვიცი, იდეალურად აწყობილი გქონდეთ ყველაფერი, ხო? მე ესე ვიტყოდი, რომ აქ არ ვიცი, ვის რა გონი ხართ, მაგრამ აქ შესაძლებელია ვიღაცებს გონი ხართ, ან კიდევაც ხართ, რა ვიცი, შესაძლებელია კოლეგებიც მისმენენ, ხართ ადამიანი, რომელსაც აქვს თავისი რაღაც ესეთი პატარა დაფარული, დამალული, ესე ვთქვათ, ნიჭი, რომელსაც არ ამჟღავნებს, არ აქვეყნებს, არ ამბობს, შესაბამისად ყველაფერს მაქსიმალურად ცდილობს, რომ რაღაცნაირად ინფორმაცია არ გასცეს თავის პირად ცხოვრებაზე და თავის აი აქვს თავის წითელი ხაზები, ხო, შემოსაზღვრული და ასე ვთქვათ, სამყარო გეხმარებათ თქვენ ყველაფერში. ანუ იმიტომ არის ესე, რომ მიუხედავად თქვენი სირთულეებისა, თქვენი ტკივილებისა, თქვენი პრობლემებისა, ადამიანები ხედავენ იმას, რომ თქვენ ყველაფერი გამოგდის და აქ ნახეთ რა მომენტია, აქ გამოგდით არა თქვენი შრომით, არამედ სამყარო გეხმარებათ თქვენ, იმიტომ რომ თქვენ ხართ მაგი. აი რაღაც ესეთი საუბარი შეიძლება იყოს თქვენს ზურგს უკან, ხო? აი რაღაცნაირად თქვენ ხართ ადამიანი, რომელსაც შეუძლია რაღაც ჯადოსნური ჯოხი აიქნიოს და მოაგვაროს ყველა პრობლემა პირადით, ფინანსებით, იქ რაღაც კარიერაში წინ წავიდეს, აი რაღაცა და აქედან გამომდინარე თქვენ რაღაცნაირად ну ცდილობთ რომ ვთქვათ არ დაანახოთ თქვენი სახე. აი ეს მომენტი. ადამიანებს აი აქვს ის მომენტი რომ დაინახონ, რაღაცა ხვდებიან, რომ თითქოს ყველაფერი რაღაც ისეც არ არის, მაგრამ მაინც ესე გონიათ, რომ თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების მაგი. და იყოს ეს, რატომაც არა იყავით თქვენი ცხოვრების მაგი, სამყაროც გეხმარებოდეთ, რა ვიცი, მშვენიერია, რატომაც არა. იმათმა იფიქრონ, ვისაც არ ეხმარება სამყარო, ხო და ვისაც თქვათ, ვინმეს რამე პატარაც შურს. მე, რა თქმა უნდა, გისურვებთ ბედნიერ ცხოვრებას, წარმატებას თითოეულ თქვენთაგანს, ну, ნახოთ ვიზე რეზონირდება, საინტერესოა და ვინ ხართ მაგები. გამომეხმაურეთ, საინტერესო არის და სასიამოვნო იქნება თქვენი გაცნობა და მადლობა, რომ გამოწერილი გაქვთ ჩემი არხი. ბედნიერად.